Могу я сам тебе мербату снупить, да, ты же там еще в Roblox, там вообще сахилат, шурисепа, кемс, улерсе. А если царь или отгили? О, а если? Ах, хера, кунтия не выгаца. Ранги не тави гамани, бебме вот с не попро, гамич ну схалахмау. Это мой, да, ютубер, ну хаши, ну бой, ши, ну. Еще не сахли, алуба. Шингак сами, рагаца, сашва левебио, да, чабо, алиси цаудит, телима ему на беби. Да, уак, сиги компьютер, да. А, если говорить ютубер, ну бой, чанс, да, если говорить гуабулинг, абсо, ну хари ютубер, ши, ну бой, ши, ну, рагаца, гет история. Чон, ну, гахутит, ма, гар ютубер, бит, да, ум, ткит, сутро, гриарарит, мо, сакеми. Угу чингунья. О, а если цахлиго? А да пульса что улоб, так раз наилет, компьютерс. Ау, пида пи пулис катахтес мтхоус, аси доллари ура самас армак пулис аэртот. Вервишо, ви пулс. Их идео, а из камера, видео скадагеба. Да уй да, видео сукеп терроризм. Ну кисан мы бит, ткэш чуэн там шоп, сукеда реакция, эса реакция укурэпт. Это не аргайтино, да, ой, мы вицини, ука, пидабер вицини, чем роблокс, как пидабер вицини, пидабер таги булиари, есть челленджи, гамотис, это не аргайтино, челленджи, су вицини, машин, это не гайтино, кеда, перекит. А, Майнкрафт, когда мы их я, перекит, я сюжи, пам, ты не хали, Майнкрафт, сюда мои хода, схрамети доллары, еще вы пидапи, хуарка, да, мой, Майнкрафт, когда вы хоть схрамети доллары, ой. А по Roblox я хочу играть, то Minecraft с кадром ведь скамет доллары чем левишь, а как тебе Roblox с кадром? Если Minecraft я могу не ял, да ведь я хорошо играю, сару ведь я могу, мне ведь если Minecraft с кадром играть, то минимум скамет доллары скидываешь а ведь. Мок это мак пулит, что гуля габариму тот сахли сам беби, сахли я хочу сахли, что мы утонут, так а мы утару что не контент, схорогот шанс, что не видео бы про магари кадовый год. Упромети на хва, а что там за тухмети, а если схамети доллары мы видим. Ай, гамо уйди теха, да что не вахам, минда, ам да уйду сарчи либара. Лево лерциари компьютеры, а квази лер, так от себя, сай мокшу, да укрой, сай чуэнли гуинда, маци ваши миди вар, эрти бургери, да уйди, хоп, шеу чаме, туан чи гуинда, оп, а ну ми хуре, а то ми хуре. Ааа, ага, шей леб. Меру сарту лиц гуак, акра аре, ара пери арх леба джер. Коло перехис цалиен цвири, атаси ори, атаси ори, атаси ори, атаси ори, ати миллиони йо, даймунди йо тан. А, плей бата миндан баби. Итраме, анду чен ичу ютуберис гамитареби истории арис, а? Да, аркуэс, булери симулаторы, арда ютуберис симулаторы копилар агас нейри. Гай, ауке чот кидев. Нахуй, таба, и месами видео за игивеше да гигукнеба, тура ми ахали. Орестек сметио. Уцтаруа доллари вишо бе укое, самус да юкси доллари мак. Первый компьютер с газелером, а есть 100 доллары. Чем я здесь могу с нами вакцинировать? Первый компьютер не галазирует. У промагари харис, как сюда, без гадаки башни, зло. А вы так, и ты в чем деги видео. Аба, раньше деги вак, а сам вот снахал, и все утопали нахуй, я могу ему промети пулия майнца. А не идет, так леби нахуй, и все уйди пулия, не идет. Эти видео, отставку, а 100 доллары мекенеба. Опать. А вы да? Скамутер, зверовый день. А вот хигамутер, и там 100 доллары, мам, цега да, цан сотовых. Если ги, нахе, зили мин дам, шия да шейлеба, а если тягас проблемы беру мак, магис гамо верт шоу лот мет пульс. Ага, да ой зинит пульс, магари зили саунды бек. В туалет читать, что там и саундит, эхам нахе. Да ой да, мого идит и сев, моди киды гадау его, теха максималур энергия зеварт. Хутаба, амдис еще выйдет. Ууу, рекорд ярхис, 27 доллары, да, скамутер заводит, окей. Зауи да пули гамовита, ну ничего не первый пули, ютубе, да, на 27 доллары, компьютер с газелеба шеумыцли, да, киде, промет маругу и курос, а кава рекламу тархи. Магамоди компьютер галацлиорт, ага, все, компьютер галацлиорт. Нахот эхла, окей, раше деги икнеба, упрогатили ребулдита, окей, вот хмоци клики, ари сачиру, аси хоико, аси да кликеба, деха, окей, вот хмоци да кликеба, сачиру. А ну, проч, карчика раше гудзили, окей, видео без гадагеба. И гари чуэни, плюси, мейте арфери. Хо, рогурчан сэс эг икнеба плюси, да, компьютер с газлиоребит, да. Упромети чем усауэл, лоикос, рогурчан сука им из газлиоба гуинда. Меориан Бауре Конда 100 долларов, упромитис, карикламе, банхис, карикламе, богунда. Истрари, швида саму за тот хмати на хозяй уйдем, а грам, еще мы савали гивер, а как ты смеха тауэ бием гони. О, здорово доллары, кайя, там денег гуак, о, аси доллары, титкмис, ну, сарту чамши гуак, так, кава реклама учени архи, эхла упромити,
გამომწერების ამბობი გვექნება რაღაც 100-დან 500-მდე. შემოსავლის გაძლიერება, ნახეთ, ესეც შეგვიძლია უფრო მეტი რო ვიშოვოთ. ეხლა უბრალოდ გამომწერების მომატე, რაღაცას მომატეთ, ერთი რაღაც მომატეთ, 100 დოლარი რაში გადავიხადე? ოუ, 1000 ნახვა. ის კი, მაგრამ შემოსავალი იგივე გვაქვს. უბრალოდ მეტი გამომწერი და მეტი ნახვები გვემატება ხა ჩვენ, მაგრამ შემოსავალი იგივე რჩება. რაღაცა ქართული YouTube-ს გავს ეს ყველაფერი. აა, ენერგეტიკულებით ძილის ამბავს ვისდი? ისათვია. აა, ამის ნავი ხო? ეს ისათვია რო იცი ჯე. კაი, გარეთ რა ხდება? Big Willio რაღაცა. აა, გამომწერებითაც შემიძლია ვიყიდო. ესენი გამომწერებით უნდა ვიყიდო, ნახეთ, 2500 გამომწერებინდა და ფულს ხარჯავთ მარტო YouTube-ერობაში გამოდის და ამ რაღაცებს უკვე გამომწერებად ვყიდელობთ. ოო, გასაგებია უკვე 500 გამომწერი მჭირდება, რომ კატა მყავდეს. დუმაც არა, მოვაგოროთ ეგ ამბავი. და ბაბაბამდენი 1200 ნახვა და შემოსავალი უფრო ნაკლები. მაგარი მე უნდა. მოკეთ 500 კერდე 650 გამოწერზე ვართ, კატა ვიყანოთ. აჰა და ფული არ დაგვაკდა. კატა ყავს, აი ესე გვიზის აქ. არო კატა. მაგარი კატის მოდელი, უბრალოდ სურათი აქვს დამატებული. უკვე კომპიუტერის ამბები, ძალიან ცოტა მომჩა. მოდი გამოვიტანოთ ბარემ 150 დოლარი მინდა კიდევ და გავაძლიერებ უკვე მეტი ფული შოვნას. და ამდენი. აჰ, შევი 650 ვარ და 1000 გამოწეძია დინახები, მაინც აღარ არის. აღარ მიყურები ჩემი დოვებს. აუ და პოსტერი გავაკრათ 1000 გამოწეძის. აუ, ესეთი რაღაცები რა ხდება უფრო მეტად მინდა რომ ეს ყველაფერი ნახო, როგორ შეიძლება აკაურება ყველაფერისო გავაკეთებ. ესე ვიღებ სხვადასხვა ვიდეოს პოსტერის გავაკარით, ანუ ეხა პოსტერსო დაინახავე ვიდეოში. ვებკამერა ხო ჩართული, უკან პოსტერი გამოჩნდება, გაგიშდებიან მაყურებლები და ეხა ბევრი ნახვა იქნება, ხო? არა. არა, ფიშიცო პოსტერი. ფიო, წავიდა 60 დოლარიანი გაძლიერება. მეტი ფული. ეს 50 დოლარს განაგებდი. 2000 დოლარი უნდა შემდეგ გაძლიერებას, ხო არ გადავ? ეს არის სიჩქარი. ვიდეო უფრო ჩქარა რო აიტვირთოს? 4K ნის აპგრეიდ 20-იო. კლიკების ამბავი რაღაცა სიგიჟე ამბები არის. აბა ვნახოთ გაძლიერების შემდეგ როგორ შეიცვალა ცხოვრება, როგორ იქნება ახლა ვიდეო და რამდენს გადაიხდის. იმედია 50 დოლარს გადაიხდის მინიმუმ. აბა 40 დოლარი უკვე ძალიან დიდი მიღწევა არის. უბრალოდ მივხედოთ ახლა ჩვენ თავსაც. მარტო ვიდეოები ხო არა ძმო? კომპიუტერს ვაძლიერებთ. ოო, 700 დოლარი უნდა შემდეგ. წავიდა 60 კლიკის რაღაც. უფრო ჩკარჩკარა გაკეთდება ახლა ვიდეოები. ოპ, შეომზადა. ესე იგი, გავწესეთ რა მოხდებოდა, სურო საჭმელი და ყველაფერს გარეშე ვიყოთ და მოკეთ კომპიუტერზე ვერ ვჯდებით. უნდა ჭამო ესე მიწერს. მოდი ვარდ, შევჭამოთ. აქეს დაუჯდეთ. ო, ეს გია. დაუძინოთ კატასთან ერთად. ოპ, კატა ხორგეშინე ფიხი მოკვდის. ეშინია უშიშარი კატა არის. ნახოთ აბა 2500. სახლი, ძაღლის სახლი და ჩვენი ძაღლიც. კვერცხის ფორმა რატო აქვს ძაღს? ჩეთერი ძაღლი რაღაცნაირი. აქეთ აგვაქვს. ო, მანქანა და რაღაცები შემეძლება მერე. სერიოზული ამბები იქნება. პირველი მანქანა 15000 გამომწერზეო. 25000 რაღაცა რაღაცა მეორე სართულზე ვერა ხო ვერც მეორე სართული 2000-ზე აა ფული უნდა ეს 2000 ფულის ამბა აა წითელიაც დოლარები და ფულებია და ყვითელიაც გამომწერები გასგებია 5000 გამომწერზე ვართ და green screen-ის დადგმის დროა ოპა ეს ის უკვე ახალი დონე არის ნახე მწანე ფონი გვაქვს შეგვიძლია უკვე ნებისმიერი ეფექტები ჩავცვათ როგორც ახლა ჩემ უკან არაფერი ვარ ჩანს ეს ეს მწანე ფონის ბრალია მე მინდა აბა რა გამოგვიდა? წანე ფონის არ წავედი წინ? არაფერი წინ სულ არ არის, ყვილად დავსკით. ოპა, 400 დოლარი გვაქვს უკვე, მაგრამ არაფერი არ ყოფნის. და ეს რამბები გვაქვს? ოო, ძალიან დიდი ნახვებია, მაგრამ შემოსავალი არაფერი. კარგი, მოდი ავიღოთ თანხა 816 დოლარი. პიტაპის ხორ გავაძლიერო. არა, მოდი კომპიუტერი გავაძლიეროთ, ბარემ 1000 დოლარი იყირება შემდეგ გაძლიერება და ეხა შემიძლია, ოპა, 40-ზე. ნახეო, სულ რაღაც 40 კლიკი გვინდა. სულ რაღაც 14 წუთის წინ 100 კლიკი მჭირდებოდა. სერიოზული განვითარება. ნუ რა თქმა უნდა 14 წუთი არ დამჭირდა რეალობაში. თქვენთან უბრალოდ შემოკლებულათა ყველაფერი, იმიტომ რომ ვჭრი იმ მომენტებს, როცა არაფერი საინტერესო არ ხდება.
და მოკლედ რეალურად დაახლოებით 1 საათი დამჭირდა რომ აქამდე მოსულიყავი. Ну, ნახევარი 30-40 წუთი. ესეთი მაიმუნდობა არის რა. და ისე არც ისე თუ დიამბავე, მოკლედ 40-ზე ვარ სამ საბოლოო ჯამში მოვახციეთ აქამდე. Да, კიდე 8400 გამომწერი მყავს, რაც ძალიან ცოტა ნამდვილად არის. საკმაოდ ბევრი არის, თანხაც გამოიტანოთ, თუ გადავხედოთ ახლა რა შეგვიძლია მაგ გამომწერების რაოდენობით იქამდე. ეს რა არის? მოტო მყავს. სათამაშო მოტოც. სათამაშო სპიდი ბატარეა და 15000 იდო პირველ მანქანას. სერიოზული ამბები ყვავს. კიდე გვაქვს. და მაღლა რა ხდება, ბაბა? 9000 ერგო ყოფა. ო, ი 5000-ად რაღაცა. უბა. ეს ვინა? ვინ არის ეს? საით მოგვიდა? მეხმარება? უტია გახსენე ჩემი იუთუბერების? რომში მეხმარება? ანუ ლეონსიუა მეგობრებში ყავს დამატებული, მაგრამ აქ რა უნდა? მაგას ვკითხულობ. ა ფული მომაკლე ახლა ხან რაღაცა ვიყიდე როგორ ჩანს? 200 რაღაცა მქონდა, რაღაცას დავიჯახი შემთხვევით და ვიყიდე. რაში მეხმარება? ე, ფული დაგროვდა. ქონის მიგროვებს იქიდან ფულს. აბა მოდი არაფერი გავაკეთოთ და თუ მოიმოტება რამე ფული. და მაგლა არ ჩანს ეტა? რომი დროის ამბავი არ წელია ხო თავზე? ნახე დამხმარია ვიყვანი გამოდი. აი მეორე ნახე 600 დოლარად. კიდევ შემდეგის დამატება შემიძლია. ბაიც, ეს უკვე საინტერესოა. ესეთებს თუ ხდებოდა არ მეგონა. კი, ფულს აკეთებ შემთან ერთად. აუ, ხა კიდე უფრო მარტივი გახდა. სანამ ჩვენ გადავიღეთ, აი მე გადავიღე უკვე. 99 დოლარი არის და იქამდე აბა რამდენი ხანი უნდა იმას, უფრო ბევრი დრო უნდა. აბა ნახოთ ხა კიდე ერთი გადავიღოთ. და იქნება ორ გადაღებაში, სანამ მე ორს ვიღებ, იქნება ის ერთს იღებს. რაღაც იგითი ამავე ხო უნდა იყოს. 30. აი, 41 იმან მოიტანა. კარიჩი თირობა. აი ეს ჰომბუდი რაში მინდა თქო? თურმე უნდა ვიღოთ აი ეს. მაიმუნდობა. წავიღოთ მაღლა მეორე სართულზე. და ნახე, ხელი აქვს აწეული ჩვენ ამ ხორეს, რას ვთხოვს? Ну, ეხლა ყველა მიხდა ესე ვთხოვს. მივაჭერთ ესე, თუ შე აგზელოს მუშაობას. кайგით ხო? გამგები кайგებთ. მოკლე. გავაგზავნოთ ახლა ჩვენს მუშაობები, რა თქმა უნდა, ვერ მუშაობდა ჩვენი ამხარე სანამ ესე მელოდებოდა. რო დამხმარებოდი მეც მეორე დამხმარის ამბავი. პირველი ყავს და ესეც მეორე. აი სი, წავიდა. ამათი გაძლიერება, რავი, ჯერჯერობით არ ჩანს ეგეთი ფუნქცია, რომ ამათი გაძლიერების ამბავი იყოს. შეიძლება მე ბოლომდე რო ავიყო ამ ყველა დამხმარეს, მე გამოიჩდეს გაძლიერების ამბავი. ახალი პოსტერი დავკიდოთ. აუ დუა როგორ დავწერეო და ნერებს წერო რა ვიცი არ ვიცი როგორ წერ და ნერ კრიფავ როგორ კრიფავ ძალიან ბებიო კარგი ესე იგი ვაგძელებთ გვინდა 15000 გამომწერი იმისთვის რომ ჩვენი პირველი მანქანა დავდგათ 15000 გამომწერში შეგვიძლია მაგის გაკეთება და ძალიან მაინტერესებს 15000 გამომწერზე რა მანქანა უნდა იყოს ეგეთი ალბათ რაღაც სათამაშო მანქანა იქნება იმიტომ რომ სათამაშო მოტო უკვე ყავს და ალბათ რა ველოდები რომ სათამაშო მანქანა იქნება იქა შევიჭამოთ ჯერ და წავიდა მანქანის აყვანის თორმე უუ 15000 გამომწერზე რა მაგარი მანქანა მყავს 500000 რა იქნება 15000 თუ ესეთია მილიონურაში რაღა იქნება. ოპ, პლუს 100 დოლარიც გვაქვს. შვენიერია და გავაძლიეროთ. უფრო მეტი გამომწერები, უფრო და უფრო მეტი. ჯერჯერობით ყველა ზიაფიანი მარტო ისე კომპიუტერის გაძლიერება და ეგ გაპიარების ამბები დაგვჭა. ნახოთ აბა რა შედეგი იქნება უფრო მეტი და მეტი. ბაბა 500 გამომწერი პირველივე ვიდეოზე. ძალიან საინტერესოა. ო გამომწერმა კი და დამხმარე მეგობარმა და მიძახა და მიხეშინუბო. შიო, შინ მაიმუნი, შემეთქი რა უნდა? სუმაკას უნდა რაღაცები, მეორე ვინც ავიყოდი იმას არაფერი არ უნდა თამაში და არაფერს არ მთხოვს და მაგას უნდა ყველაფერი ერთიან. ამას ეძინება. აა, ენერგეტიკული ნომოუტანო იმას, ენერგია გამოელია. როგორ მელაპარაკე მეთან მადლობა. რა რაღაცა გასაუბრები, მადლობა. მაგრამ ისე მათი ეს გამოწელი ეწერა ეგ თუ მომიჩვენა. მაგრამ ეს ვინა? ვინა ხშენდუ პში? მე რატომ გამხარ მაგას ყანერი სახით და უფრო მაღალი.
ეხა მივიდა რომ მესამე დამხმარე ავიღონ, იმიტომ რომ თითქოს ეს დამხმარეები რაღაც ძალიან კარგად მუშაობენ. წავიდა მესამე. აი ესეთი ფორმაში დამბებში ყოს მესამე დამხმარე. ეს უზული სკინია. ნაკჭირდება ძმაო ენერგია, ეხავე პრობლემა არ არის, ეხავე მე ვარ ბენინებ. ზაში რაღაცა ეს უნდა გავხსნათ. RGB განათებები. ოუ, let's go. დავაძლიერებ ეს ერთი. ესეც მეორე კომპიუტერი უკვე მაქსიმალურ დონეზე გაძლიერებული. რეკლამები ჯერა რა მაქსიმალურზე ხართ? ოუ, ჯერ ნახევარიც კი არა მგონი რეკლამების გავლელი. $2000 უნდა კიდე მეტი ფული შევნების ამბავს. და ძალიან ცოტა ამბები გველდება მოკეთ წინდარჩენილი, რა ჭირდება ჩვენებს? აჰა, ენერგია და ბურგერი. გონი ორივეს ერთად ვერ წავიღებ, ხო? ესე და ესე. არა, თითო ნოვეტერო მაიმუნობა არის რა. გეთ მოინტერესებს, აუ $2000 თუ არის რაღაცა დამხმარე, რას მიკეთებს? ბაც, მოკლედ უამრავი მოთხოვნები მოდის დამეხმარე. ო, წავი, დავიტანეთ. ეს დახმარება უნდა ერთ-ერთს. გავი, გიგამბავი. ოპ, ამაშია. კარგი, აჰა, შენეს და მოდი ეს ავიყვანოთ, აბა რა შვება. დამხმარე. რას მიკეთებს? ამას რომ მემეუნდება მიაქვს. ო, სუპერ დუპერ მაიმუნობა, ხო არ გადავფ, ძალიან მაგარი. ეხა არანაირი პრობლემა არ იქნება, სამუშაო არ გაჩერდება არანაირად. დავიდე ვნახოთ აბა რა იქნება 1500-იანის გაძლიერებით. აი ეს რო ხვდები, რის დრო არის? Next upgrade-ი როგორც, ან 17 წამზე რომ დამიჯერა. Worker finisher. აა, ისინი დამხმარეები ვინც არიან 20 წამში ერთხელ აკეთებდნენ ვიდეოს და ხა 17 წამში ერთხელ შვებიან. ისინია ვაჩქარი, ის სამი კაცი რომ ბიზნესი და მეოთხე კაც 2500-ი უნდა. ესე იგი, მოდი გავდესოთ, გერადა ვნახოთ რამდენს გიხდის ახლა ჩემი ვიდეოები. იქამდე სანამ გავაძლიერებთ უკვე გადახდის პროცესს. ნახოთ პირველი შემთხვევა 14000 განახოში $47. აი მოდი ტოპ 3 ვინახოთ. ტოპ 3 სინაოდე. ტოპ 3-ა პირველი 3, მეორე 3 სინაოდე. რაღაც ეგეთია. მეორე ვიდეოზე მოკლედ $40. კარგი. მესამე ვიდეოზე ვნახოთ 30. 30, 48, 41 რაღაც ეგეთი ამბები გვაქვს გამოვიტანოთ. აი ეს თანხის უფრო მეტი რო გადაგვიხადოს 2000-ად გავაძლიერეთ და ვნახოთ. იმედია მინიმუმ 80 მაინც იქნება. აბა 67. ცუდი არ არის უკვე. ცუდი არ არის ნამდვილად. იმაზე მეტი არის ვიდრე შეეძლო მაქსიმუმ რომ მოეცა. მეორე ვარიანტი ნახოთ. სამი ვარიანტი უნდა შევეჯიბროთ ისევ 50 და მესამე ნახოთ 58. ნუ როგორც ჩანს 50 იქნება მინიმალური ამბავი. და აბა მოდი ბარემ მეოთხეს გავტესტოთ. 71. სერიოზული წინს ლოგველის. რა უკვე დრო ამ მეტი გამოწერებს ავიყვანოთ. აი, 2000-ად. ოი, მე რომ ხელა თანხებში გადავაჭით უკვე 4000 სინაკლები ფაქტიურად აღარაფერ შეება. 3500 უნდა. გადავ 4500 უნდა სულ რაღაც არ მიყონია. ოპა, ეგ არის 1900-ით შევიჯიბეთ. ოპა, საჭველი ბომინდა მოსობაში. აი ესე რა, იმათ დამხმარე რაც აუყვანე, ჩემ თავზე აღარ ვფიქრობ უკვე. დავიდა მეოთხეც. შეიძლება ხდება გაცილება. ამასობაში გამომწერებიც ავტომატურად მემოტება უკვე დამხმარეები რომ ყავს და 500,000-იანი მანქანაც. Let's go. აი ესე ძმაო, რა გიგონა უკვე. 500,000 გამომწერ მიყავს უკვე გიჟი თუ ორი მანქანა ყავს. აქამდე ერთის კი არ მყავდა, უკვე ორი მანქანა მყავს. აი მიღწევა რას ქვია. აბა ნახოთ ამდენი დაგროდა. გავედი მოვედი. ო. კაი, შევხედი თუ არა პიდაპი მოიმატა რა. დავიდა უცებ. ხი რა მალე ვაკეთებ უკვე ყველაფერს. მალე მილიონ გამომწერზე ჩავა. 2,500,000-ს მალე ვიშოვი და შურიზებას დასრულდება. ი მივდივართ მილიონი გამომწერისაკენ. აი გრევი მიქრივათ. ნახე ხა, რამდენი გამომწერი მოიმატოს მარტო ერთი ვიდეოდან. უყურე, უყურე. ბუმ, 7900, ბიჭო, რა ამბავი, ერთი ვიდეოდან 7900 გამომწერი გიჟი არის. და სანამ ეს ვიდეო კეთდება, იქამდე კიდე ცალკე მემატება გამომწერები და კიდე 5000. აუ, მეთქი 4000 იქნება ბარემ თქო, მაგრამ არა, მილიონი გამომწერი გვაქვს და მილიონი გამომწერის ხილა კი. აი ისინი, სიმარცხიდან მარჯვნივ გამებში. და მესამე სათულზე რა გვაქვს? მესამე სათულზე ჯერ სიცარიელე გვაქვს, მაგრამ პირველი მეგობრის, შემდეგი მეგობრის აყვანა სამუშაოდ, რომელიც იქნება უკვე მე5. აი ესეთი მე4 და მე5 გამოდის ეს.
იგრის $4000 და დამხმარე ცო უყოდნით მაგას, იქნება კიდე $4000. შეგვიძლია ნუ თავიდან დამხმარე არა უყოდნით, შეგვიძლია, მაგრამ ნუ მოგვიწეს მე ყოველ რაღაცა მაგის დაცხებაზე, მაგ გაქცევა და დახმარება, ნუ შენ ნუ ვინვინოთ ხოლმე. ამიტომ ჯობია რომ დამხმარე ავიყვანოთ. კაი, ფული ნახოთ. თითქმის $3000 გვაქვს, ნუ 6000 უკვე, ნუ პრინციპში $100 მოიმატა. ისე იგი 4000-ად შემიძლია რომ უფრო მეტი ფული ვიშოვო ხოლმე და კიდევ 4000-ად შემიძლია რომ ეს 4 უკვე დასაქმებული კიდევ უფრო ჩქარა ამუშავდეს და 4500-ად შემიძლია რომ კიდევ უფრო მეტი გამოწერი მოიმატოს ხოლმე. გამოწერებში დიდი პრობლემა არ მაქვს ახლა, ამიტომაც მოდი შემოსავლები გავიზარდოთ, რომ შემდეგ უფრო და უფრო უკეთესი ხარისხის ვიდეოების დადება შევძლოთ ფაქტიურად. წავიდა, მივაზაქით, ნახოთ აბა რა შეიძლება ახლა რამდენად მაღალი შემოსავალი იქნება. აბაბაბა. $50 თითქმის თითო ვიდეოში. ძალიან დიდი ნახტომია უბრალოდ შემოსავლებში. 16000 გერდა უკვე 17000 საერთო ჯამში $20000 მაქვს. წავიდა ვირბინეთ მალე-მალე-მალეზე ვიძებით. მეორე სართული არა, ბიჭები, თქვენთან უკვე აღარ მაქვს საქმე, უკვე იაქ მაქვს საქმე. ავიყვანოთ ამხვარე. მაგრამ ვის დაიხმაროს? ვის დაიემას? პირველი. პირდაპირ მეორე შემეძლია, მეორე და მესამეს უკვე 8000 უნდა, მაგრამ ესენი უკვე მყავს 4 ლეველზე არიან თან. გადაო, ესენიც 4-ზე არიან, ხო? ანუ გამოდის. ხო, ახლა 4 კაცი რომ მიმატებდა ფულს, უკვე 6 კაცი მემხმარება ფულის მომატებაში. სიგიჟიამბები ხდება რაღაცნაირად. და ნახე, 1100 უკვე მაქვს დაგროვებული. და ესენი მუშაობენ ყოველ 12 წამში? არა, შემდეგი აპგრეიდია 12 წამში, ახლა 15 წამში მუშაობენ. აი მე, ოპა, მეტი გამომწერის მომატებები გავაძლიერებთ ბარემ და ნახოთ 9000 გამომწერი. სიგიჟეობა ხდება. კაი, გამოვედით და რადგანაც 2.600.000-ზე ვართ ასული, ბარემ ვიყიდოთ ეს ჩვენი მესამე მანქანა, ვიყიდოთ და გავაჩინოთ. ოუ, და ხერე სიგიჟე ხდება. 3 მანქანა მყავს, 0 მანქანა მყავს და რამოდენიმე დღის წინ და უკვე 3 მანქანა რანაირად ყავს ესებს. უკვე დახურვის დრო არის რა, ყველა ვარიანტი. ლაიკები გამოუშვით, თუ მოგწონთ ამ ვიდეო. მოწონებას მიეჭირეთ. აი ესეთი გელაკი არის დაბლა არ პიდაპი მარტივად იპოვით რა. იმის ვიღს აქვს გონი რომ ზამართული საპონელი ეს ლაიკი. არ და ძალიან მარტივი არის და ლაიკი. უმარტივესი რა. ო 9300 კიდევ და უკვე 3 მილიონი გამოწერი და ეგ არის წავიდა და ვთქვათ შემდეგი დამხმარე. ო ჯეუსახიდი წავიყვანე. აუ თვითონ ჯეუსახიდი მეხმარება ყადა. ო პიტა პიცან მალე და მაგერ მოიხოდებით ახლა. უკვე $10000 მაქვს და ეს ფული ყველა ვარიანტში უნდა გამოვიყენო მეტი ფული შონაში. აი ესე. ბატონმაც არა და ნახოთ ახლა რამდენს გავაკეთებთ აბა კიდე უფრო მეტი ფული შევნა და ამბები 1000 კიდე 160 ვიღებდი. ო $100. ო მგონი ჯობია რომ $8000 ავაგროვო და კიდევ ეგ გავაძლიერო რომ მეტი ფული შევნის ამბავი. ბაბაბაბა ბუმ 290 მშვენიერი კიდევ მიდი 280 იქნება მინიმალური. 260-ა, ანუ დაახლოებით 250 გამოდის აქ მინიმალური ამბავი. წინაზე რაღაც ეგრე მგონი ეგრე არის, ხო, შემდეგი იქნება უკვე $400-დან. ნეგი $340 მომცა ახლა. 14000 და 330. კარგი, გამოიტანოთ ფული და გავაძლიეროთ. 10000-იანი და მოდი მოიცა კიდევ ეგ მინდა რომ გავაძლიერო. მოიცა ჯერ ეს ავიღოთ. ანუ ეხლა $400 უნდა იყოს მინიმუმ გამოდის, ხო? ნახოთ აბა. 450? 400 დაწერა ზუსტად. წამში უკვე უნდა ბოლომად დამიწეროს იმასთან შედეგი. აბა რამდენი არის დაგროვებული? ოუ, გადავიღალე როგორც იქნა. დენი ხანიო კლიკებ. და 15000-იანი წავიდა. ანუ ეხა $1200 უნდა იყოს მინიმალური. არა, 800 ხო მგონი, რამდენი იყო არ დამინახია, მაგრამ წამბევრი იყო. 600 იყო? თუ 800? 800 მინიმუმ $800 ვიღებ უკვე. კაი, სიგიჟია რაღაცნაირი. მოიცა, ერთ ვიდეო ჩავწერე. მოდი სამი ვიდეო ჩავწეროთ, ეხა, ნუ ეს უკვე მეორე არის. ეხა მესამე ჩავწეროთ და ნახოთ საერთო ჯამში რამდენი საღება მომიწევს. დამხმარეების ბოლომად. აბა ნახოთ. ნახოთ. $900-იო. $13000 დაგროვდა.
და შემდეგ სამდენი უდავს 5000. ო, დიდი ნახტომი გამომდის. დახმარები მაქსიმალურზე გავაძლიერეთ, გამოწერების აუდიენობაც მაქსიმალურზე გავაძლიერეთ და ნახოთ ერთი რამდენი მომემატება აბა ერთი ვიდეოდან. ურიაო, როგორი შედეგი აქვს მაქსიმალურებასო? 27000 გამომწერი პიდაპი. ანუ ეხლა ამაზე მეტი შედეგი არ გვექნება, ესე უნდა მივაღწიო 10 მილიონამდე, იმიტომ რომ აქ მინიმალური კერდა, მაქსიმალური პრიზი გამომწერების არის უკვე 10 მილიონიანი ხილა, როგორც YouTube-ზე არის, YouTube-ზე 100 მილიონზეც არის, არა, გონი 50 მილიონზე არის, თუ არა, რეალობაში გონი 100-ზეც არის. არ ვიცი, PewDiePie-ს აჩუქეს გონი და ბის თუ აჩუქეს, არ ვიცი, მაგრამ რაღაცები აჩუქეს 100 მილიონზე. რაღაცას აჩუქებენ ხოლმე რა. კონკრეტულად რაღაცა არ არის შექმნილი, როგორც მილიონზე და 10 მილიონზეა. 35000 იყო დაგროვებული, ხო არ მეყატავები? მო, ხო არ მეყატავები? 10000-იანი გავაძლიერეთ. ეგარი დაიმაქსა, პოლოტონიზე მყავს უკვე სახელი აყვანილი. მეტი აღარაფერი ხდება, მესამე სართული ყოფილა ბოლო. ეს რა არის? აკი არ ჯიშობენ თუმე, რაღაც წამოხდებიან ერთოს მიარტყავენ ხოლმე ვიდეოებს ჩაწერენ და. აუ RGB განათებაც არა აქვთ, ცოტა აქვთ, კი ყველაფერი აქვთ ასე. დაგვრჩა მხოლოდ აი ეს 2.500 და ეგ ორი რაღაცა დამჭა გასახსნელი და თამაში თლიანად დახურული მექნება. წავიდა 25000. გადავიხადეთ და ბოლომდე დაიმაქსა. და რამდენს მიხდის? 26000 კაი ხო, მაგრამ ეს ამდენს იხდის უკვე. ვიდეოში რამდენს ვიღებ მინიმუმ? ეს ნახო? $1700 თვითონ ვიდეოში და უკვე 12000-ია დაგროვებული, ნახე 1700. ეხლა ნახე უცებ 10000 გახდა 3-4000. ჩემირა, სიგი შეხდება. ნახე, ნახე 10000 უკვე. ჩე, გაიხედე, გამოიხედე 10000 გახდა. ოპ. ისე 9 მილიონი, ძალიან ცოტას და უკვე 100000 გამოწერზია ვარ. ძალიან ცოტა დარჩა. და რაც ექსპერიმენტი ჩატარებაც მინდა უკვე ამ თამაში ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი. ერთი წოპ, ამზადებ ტელეფონს და დროის ათვლა დაიწყო. 10 წუთის განმავლობაში ველოდები, მე რო არაფერი არ ვაკეთო, რა მოხდება თამაში 10 წუთში. წავიდა დრო. დიო, 15 წუთი გავიდა. ნახოთ რა თანხა დაგროვდა 15 წუთის განმავლობაში. თქვენთან წამები გავიდა, შემთხვევით 15 წუთი. კაი, ჯერ უნდა შევავსოთ ეს ყველაფერი. ჭამა, ენერგია, მაგარი ხმაკი და ნუ გამოწერი მოგემატა. ო, თითქმის მილიონი დაგროვდა. ნუ საერთაშორისო უკვე მილიონი გამიხდა. სერიოზული მაიმუნობა არის. დავიდა 10 მილიონიანი ღილაკიც, აი ისი გამიყურება ძმაო ჩემი 10 მილიონიანი ღილაკი რა, ვისაც გაინტერესებდათ. არა, ყველაფერი გაძლიერებულია. ვсё, მეც 1 დარჩა თანხის აღება. და ეგ არის, წავიდა, დავიწყე. ხა მეც დავეხმარები ვიდეოების კეთება. აბა, всё, ფულიც უკვე ავაგროვეთ. ნახოთ აბა. ო, მოვიდა ჩემთან. რა ხდება? გასაპირე პულერო. ის იმედი გაქვს, მოდი აბა ახლოს. მე უკვე ცნობილი იუთუბერი გამხდი. ვერაფერს ვერ მიზავ ახლა. აგონია, მე მადარდებს ეს. ვაკ, შევიდე. ტყუილი და თავი ქაჩი ისიცან. ცნობილი იუთუბერი გახვდი იმისთვის, რომ ამ ბულერს ჩემთვის ვერაფერი ვერ ექნა და იმან მითხრა, არ მადარდებსო შენ ვინ გახდიო და ახლა რას არ მოადგენო? მაინც ქცემო. შენუბო. კატო მომისროლა უბრალოდ. ციფიკაი. გახდო. ეს იმას ნიშნავს, გეშტებით უკვე ამით შეხვდებით შემდეგ და შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.